გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ ისევ დამალობანას. ოღონდ ეხლა სხვანაირი დამალობანა არის რა. ანუ როცა იმალები ერთ ადგილზე რო გაჩერდები, ქრები რა და ვერ გხედავ ის ხო და ძალიან მაგარი არის რა. და სიკერს უფრო ძნელს ხდის რომ დაიჭიროს რა. აი ხა ნახეთ, ნახევრად ხო ჩანვარ და რო გავჩერდები, ქრები რა და ესე შემიძლია რამე მაგარ ადგილას დავიმალო რა და გავჩერდე. კაი, მოდი ახლა ვიპოვი რამეს ადგილს, სადაც შევძლებ დავიმალო კარგ ადგილს. აქ ხო არ დავიმალო ესე. მაღლა ხო არ ისვნიან თოფით. კაი, მალე გამოვიდა უკვე სიკერი ხო? გამოვიდა სიკერი, გამოვიდა. რა ვაქნა, სად დავიმალო? მოდი, აქ დავიმალები. შო, აი აქ დავიმალე. სიკერი იქ არის. ფრთხილად უნდა ვიყოთ რა, მოკლედ. უკვე მოკლა ერთი. ნახე იქ როგორ დადიან, ყველგან დადიან კაცო. მოკლა მენ ეხა. თან ეხა აქ სიკერებს ერთი პლუსი ის აქვთ, რომ ანუ ძალიან ძნელი რო არის აქ პოვნა, რაღაც მომენტებში ხმა ისმის, სად არის, სად იმალება და ანუ რგვალი არის რა. რგვალად აჩვენებს სად არის ჰაიდერი. აგე ამაზე ვამბობდი, რგვალად აჩვენა და სიკერებმაც დაინახეს სად არ ვართ რა. ჰაიდერები. აი ერთი ამოვიდა ჩემთან. იქ ვიღაცას ესვის ალბათ დაინახა იმ კრუგით, თორე იქ შანსი არა არ შემოწმებდა. კაი, იქ მოკლა. ის რა კაი ადგილი იყო ისი არა და. კაი. რა მოხდება სამი ჰაიდერი დავრჩით, ანუ ვინც იმალება სამნი დავრჩით. და მეორეზე ჯერჯერობით მარტო ერთჯერ ამოვიდნენ, ეგეც რო დაინახეს ეს კრუგი მაგიტოთ და ეს არ შევა. აი ეს არ ამოდის. კიდე აჩვენა კრუგი, ვაიმე. გთხოვთ, ხო ვერ დამინახა, ხო ვერ დამინახა, ხო ვერ დამინახა. გთხოვთ, ძალიან ახლოსაა. ძალიან ახლოსაა, მეგობრებო. არ ის გოგონა როგორ მიყურებდა. აი ცოტა ხანი დარჩა 35 წამი. ო, იმ გოგონა მიმენა ზუსტად მე მიყურებდა და კიდევ კაი ამოვიდა ჩემთან. როგორც ჩანს, კაი ადგილი ავარჩიე. ძალიან მეშინია. კაი, დარჩა 15 წამი და იმედია მოვიგებ. კიდევ აჩვენა, ვაიმე, დამინახა, ხო? დამინახა, გავიქეცით. მალე. სულ ცოტა ყანი დარჩა. 0, მიდი, მელი. გადავრჩით მეგობრებო, აბა რა. შევძელით ჩვენ ეს. ბოლო წამს დამინახეს, რა კაია ე. კაი. სამი მაპი არის, მაგრამ მოდი მე ფერმას ავირჩევ. აი უკვე შემოვედით და სიკერი ვარ? ოპა, სიკერი ვარ მეგობრებო. ჩემი დრო მოვიდა. ძალიან ბევრ ხალხს მოკლავ ეხა. აი მეგობრებო, უკვე გავიდა დრო. გამყინეს. კაი, არა უშავს, სულ რაღაც 10 წამითაა. ეს რა არის? ალბათ ახალი მოთამაშე შემოვიდა და მაგიტოა. კაი, მალე. მოდი ეგრევე აქ შევამოწოთ, არის თუ არა ვინმე? არა. ესე უბრალოდ ჯობს რომ ვისროლოთ, თორე უჩინარს ვერ დავინახოთ, შანსი არ არის. აქ არის ვინმე? არ არის, აქ არავინ. აგე. მოდი აქ. მოყავდა. ისი ამ თამაში დანაც არის, აი. თუ მოგინდებათ. მაგრამ ესე ჯობია უცბად რომ შეამოწმოთ ხოლმე. არის თუ არა ვინმე? აგე. იქ ვიღაცაა, მოდი მივიდეთ და ისე მოვკლათ. დანარჩენი ვერ დავიმახსოვრე სამწუხაროდ, არა უშავს. კაი, ავიდეთ, სად იყო? აქ. არ იყო აქ. სად იყო აბა? მოიცა, აქ არ იყო სადღაც. აქ. იქით ხო არ წავიდა ვინმე, მოიცა. აქაც ვნახავ. აქაც ვნახავ. არავინ არ არის აქ. კაი, ყველგან ვნახოთ, ყველგან. აქეთ მხარესაც წავიდეთ. არსად არ არიან, სად გაქრნენ კაცო? აგე? იქით სადღაც არისო, მაგრამ ვიგე რა ძალიან ძნელი არის სიკერებისთვის რა. ვერ ვიგებ, აი სადაა? იქ ხო არა კიდე ვინმე დამალული. იქ არავინ არა, არც აქ არავინ არა. სად არიანე? 30 წამი დარჩა უკვე, აი. აი ხა დარჩა 30 წამი და სად არიან კაცო? მოიცა წითელი კრუგი კიდე გამოჩნდეს რა. წრე. ვერ ხვდები მეგობრებო სადაა. აქ არავინ არა. სად არიან? აგე იქაა ვიღაცა. ეგა, მიდი. მოვკალეთ. კიდე სად იყვნენ? აქეთ იყვნენ რა სადღაც. აგე, არა. რო უკვე. კაი სანაპირო, ფერმა და სახლი. მოდი ფერმას ავირჩე. შემოვედით და როგორც ჩანს ჰაიდერი ვართ, რადგან მოძრაობა შეგვიძლია და ხო ჰაიდერი ვართ. კაი 15 წუთში გამოვა. აქ ხო არა ვიდით, კაი ადგილი ჩანს, მოიცა? ვაფშე გვერდით გადახტამა თუ შეიძლება და ეს მაგარი იქნება. კაი რა. ვერ გადავხტები გვერდით აქეთ. მიდი გადავხტით მეგობრებო, გადავხტით მოიცა? კარგად გავჩერდები, მოიცა გამოჩდე. всё. აი შევიქნებით და ვერ გვიპოვის. კაი, უკვე გამოვიდა და ერთი კაცი უკვე მოკლა. კაი, მე მგონი ერთ-ერთი საუკეთესო ადგილია, სხვაგან სად შეიძლება კიდე დავიმალოთ, კაი ადგილი. მაგრამ ძალიან ნებისმიერ ადგილას შეიძლება იმქიც დავიმალოთ, აგე აი იქ, მაუსით ვაჩვენებ. შეიძლება ამას უკანაც დავიმალო, იმის უკან. და ვერ გვიპოვენ, იმიტომ რომ გამქრალი ვარ და ძალიან ძნელი არის სიკერისთვის რა. ახ, სად არიან ნახე, ძალიან შორს არიან. კაი, მოდი ისევ აქ დავბრუნდეთ. ჰოპაც. ვოიმე, ჩამოვარდი. კაი, მოდი სხვაგან დავიმალები რა. მაგალითად, აი ძალიან რაღაცნაირ ადგილას დავ. ვოი. აქეთ მოდიან, მალე. აქ ჯობია დავიმალო. გადავხტეთ აქ. всё, გავქრით. კაი, დაველოდოთ ახლა. მე მგონი გადავრჩით, იქით წავიდნენ. ეცა, ერთი აქეთ გამოდის. მაგრამ აქ გამოდიან. აქ გამოვიდნენ. ო არა. გადავედით აქეთ. როგორღაც ვიღაცამ გაყინა და ვერ მოძრაობენ ახლა შეხედეთ. ადგილზე დადიან. ვაიმე. მოძრაობენ ისე. გავთქრი მალე. საწყარი გოგონა ნახეთ. მოკლავენ ახლა. დადის აქეთ იქით დადის. 30 წამი დარჩა. მე მგონი oh no, გთხოვ, ხო ვერ დამინახა. ეცა? ვაიმე. ჩემ კი გამოიხედა და მე მეგონა დამინახა მეგობრებო. ბოლო წამზე გამოჩნდა. ვაიმე, რა გააკეთა? გადავრჩი მე მგონი. Yes, ნახე ეს არც ყავს. მაქსიმკა. კაი მეგობრებო. ისევ გადავრჩით და მოდი უკვე ამაზე დავასრულებ ვიდეოს. თუ მოგეწონათ ვიდეო, დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი ახალ და კომენტარით და ყველას ნახვამდის.